Ალო! როგორ ახარ, ნუნუკა? ოი, შემოგევლე, დათო შეხა. საგანახსენი, ვიჩ ბავშვი აღამეძლე. ხო, მშვიდობა არის. მშვიდობა და ბედნიერება. მერე? ბახარმა მოიყვანა ცოლი. ნუნუკა? დედა, დედა. მერე იყო. შეიძლება ისე. ჰა? ხედავ რა ჩამეოთრიე? დედა რა ვქნა, ჰა? გამალები გოწყალი ერთი ჭიკა. დედა ჩემი სიკვდილი, ჰა? რა დღე გამითება, ბიჭო, ხედავ, ჰა? ისთვის წვალობ. ისთვის წვალობ, ისთვის მე ვიწყვიტე, წელი და ისთვის დავიმიწე ეს ცხოვრება, ისთვის დავიმიწე, ისთვის, ჰა? ისთვის ვიყავია ტაფა ერთ ხელში და მეორე ხელში თოხი. ამათ რო ესწავლათ, იმისთვის არაა. მე რა გამიკეთა? ან ერთს რა გამიკეთა და ახლა მეორე რა გამიკეთა? მართლა ეს გოგოიცა მთელ კორპუსს. უფ. ემი. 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 აკარი! გამეთრია განეთ. გამეთ. ადექი, შეგარ ადექი, მიდგან ჩი შეცხოვრებაში. უთხარი გამევიდეს. ხო, ხო. გამევიდეს, გამეთრიოს. ძილა, კაცო, გესმის შენ რა თქვა? ჰა? დალი. დედა. გამარჯობა. გეძინათ ხო დედა? ერთად გეძინათ ხო? თქვენ დაიძინეთ ბაბუა ჩემის მამასთან. რა გინდა? კარგი, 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 კარგი. რა გინდა? რა მინდა და რომ დაგაფეთებ ამ ხელის გულს ნახავ მე?
რაქვია შვილო? თამუნა იოსაბიძე. რამდენი წლის ხარ ქალო შენ? 24. საცხოვრობ? რუსთავში. სადან არის რუსთავი? კაი. ეს სულელია შვილო, მამამის გავს. მაგრამ შენ პატრონი არ გავს? ნუკა. რა გჭირს გოგო? მოდი ვისაუბროთ რა. მომიტანე შენ დარიშხანი და დამალევიე დუღარე. კაი, ნუკა, კაი. ხო. მასე უნდა. მოგიხმარებით. დედა მომაცილეთ, ეს ქალი ვინ არის? კაცო, გარდი შვილო იქეთ. რა იტეხე გოგო ეს რუსთავში ჩასვლა ახლა, ნუკა. მართალი ხარ. სასაფლაოზე უნდა ივიდე, პირდაპირ და დავწვე იქანა. კაი, ახლა, კაი. ბახარის რო ხალხს გამოატანენ. აი ესე ნორმალურები არიან, დალაგებული ხალხი ახლა. რა გინდა გოგო შენ და ბანდა სხვა ხალხაზები დაქორწინდით, კაცო? ე, მაშინ უნდა მომტეხოდა ფეხი, ხელი და კისერი. ნერვიულო. რაო? რასქვია ბიჭო, ნერვიულობ? რასქვია, ნერვიულობ? ბანკარის მონაკარი და ნაშიერი მინდა ახლა მე? ყველაფერი იქნება კარგად, ნუკა დაწნარდი რა. აი შენი მტერი და დამაწყევარი იქნა, ისე კარგად ახლა მე რო ვარ? დიდი გზარი რუსთავამდე? რა ვიარო, ამაზე სწრაფად მითხარი. უი მაგენ მაიარა, ჭირში და სიკვდილში. არიცოდი დედა ხო? შვილი რო ყავდა? არა, ჩვენ მისამართის გარდა არაფერი არ ვიცოდით. მესაც უთხარი რა დროს ქორწინება ატკო, მაგრამ ვინ დაგიჯერა? დედა, ახლა გასკვდებოდეს ეს პოლი და ჩამიტანდეს შით. ა? მიტყვი დედა, მაგას ნუ მიტყვი. ადრე, ამ გასაჭირში რა დროს ქმარია, ა? რა დროს? გასაჭირიც გაქვს, ხო? აბა. ო, ასეკი გამიყარი აქეთ რა კაცო. რომაცილი ახალობს. ე, დაინახე. ბაქარის ხელა ებოში. გამარჯობა გენაცვალი. საწყალ ნათელასთან ხომ არ იყავით? დიახ. ხომ შვიდობა იმ ბედურთან? რატო ბედური? ერთი გაჭირვებული ქალია, შვილები ცოცხალია ვარ აყავს. ერთი შვილიშვილი ციხეში ყავს. მეორე ეს თამუნა გაუბუსდა. აი ესე პატარაღა დარჩა ბიჭი იმედად. თქვენ გენაცვალი, გადაცემიდან ხომ არ ახართ? არა, ბატონო, არა. რაიო? ნუკა შენი ჯერ მე რა გიხვეწე. გიხვეწე. ნუკა. ვაი დედა. უი დედა, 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 რატო ვარ ახლა მე ცოცხალი? აი გიხვეწები ნუკა, რა გიხვეწები? დამშვიდი, ცუდად არ გახდე. დედა, რა მე შველება, მეტი ცუდად რა უნდა გახდე, ბიჭო? აა. გოზიაკ ნახლა, ჩემ გაჭირვება. აი დამშვიდი, არ ინერვიულო, კაი. რატო ვარ ახლა ცოცხალი მე, ჰა? დედა რა უკნა, დედა რა უკნა, დედა რა უკნა, დედა რა უკნა? შენ გაგაშეშა გამჩენმა დედა, ბოზის სახში შემოთრევისათვის. მართლა ბოზი ხარ შვილო? ვაიმე ნინა მოიფიქრე რა, მე არ შეიძლება კაცო ასე მეხუთეჯერ მიდგეს გული უკვე. არ ხვანია ბიჭო შენ? სულ გააფრინე, ხო? სულ დათახარ, დედა.
ვაი შენს დედას, შვილო! შვილო, წადი შვილო, წადი შენ სახლში და დაანებე დედიკო ამ ბავშვს თავი. წადი შენ სახლში. ჩვენ გვყავს ერთმანეთი. დედა. ძალიან იგიყვარს. ეს გამათხლეშიებს თავს. მე ფიქაჩედი. ვაიცა რაჟე ვაიცა რაჟე ეხლა შეფრუნდი. მიხედე შენ შვილს, თორა შენ შემამაკდები ხელში. მიხედილია გაზო, მე ვიდა ჭუაზე. ბიჭო, რა გოგო სამიტირი ხარ? წადი ეხლა. წადი, ნუნუ გადადა. წალი და ნედა დამშვიდები პატარა. ნებაშ ვარ მინდა ამდენი წყალი, გევიჭრი პეკაცო. ბაქარი! ჩალაგე შენ დაწამეთრიე სახში. მოიცა კაცო, ნუნუკა ბოდო ბავშმას ლის ჩააბარა, სად მიყავთ? რა უნდა იმასთან? არ გევიყვარავის ხმა. გაიდა.